გამარჯობა პატრიცემულო ტელემაყურებელო, ეთერშია გადაცემა ჩვენი მამული და მე მისი ავტორი და წამყვანი კობა კუბალაძე ვარ. დღეს ჩვენ საუბარი გვექნება გაუდაბნოების წინააღმდეგ ბრძოლის ერთ-ერთ მეთოდზე, რომელსაც კრუაზისის ყუთის გამოყენების მეთოდი ეწოდება. დაწვრილებით განვიხილავთ ამ ყუთის აგებულებას და ნაბიჯებს, რომელიც უნდა გადადგას მეურნემ, რათა ყუთი ეფექტურად იქნეს გამოყენებული. ფაქტია, რომ გაუდაბნოების წინააღმდეგ ბრძოლის საქმეში არიდო ურწყავ ტერიტორიებზე მწვანე ნარგავების გაშენება გახარების, საერთოდ ბუნებრივი კატაკლიზმების, მოსახლეობასა და გარემოზე მათი უარყოფითი გავლენების შემცირების, რიგ შემთხვევაში თავდაცვის საქმეში კაცობრიობას ფასდაუდებელი სამსახური გაუწია და მომავალშიც გაუწევს ჰოლანდიერი მეცნიერისა და ბიზნესმენის დოქტორ პიტერ ჰოფის მიერ შექმნილმა კრუაზისის მრავალფუნქციურმა მრავალჯერადი გამოყენების წყალშემაგროვებელმა ყუთმა, რომელსაც ასევე ფასდაუდებელი სამსახურის გაწევა შეუძლია საქართველოს გარემოზე დაცვის, სოფლის მეურნეობის და მოწყვლად რეგიონებში მაცხოვრებელი მოსახლეობის სიცოცხლის დაცვის საქმეში. ამ მხრივ მარტო სოფელ წაბლანას მაგალითის მოყვანა რა დღის. არასდროს რო გადის ეს ყუთი, სულ უფრო მეტ პოპულარობას იძენს, იპყრობს მსოფლიოს და ეფექტურად ებრძვის გლობალურ დათბობას. მაშასე ბუნებრივია ისმის კითხვა, თუ რა არის ეს კრუაზისის ყუთი, რა ნაწილებისაგან შედგება იგი და მისი ფუნქციები. პირველი, კრუაზისის ყუთის ცვარ შემოგროვებელი, უმეტესად ღია ან სპილოს ძვლისფერი თავსახური. ხშირად იგი არის ყვითელი ფერის, რაც იმით აიხსნება, რომ ეს ფერი ბევრად უფრო ადვილი შესამჩნევია შორიდან და ამ ფერს ამავე დროს აქვს ყუთის დამცავი ფუნქციებიც. ამ თავსახურის ერთ-ერთი მთავარი ფუნქციაა შეაგროვოს და ყუთის წყალსაცავს მიაწოდოს ძირითადად ღამისა და დილის საათებში წარმოქმნილი ცვარი, მაცოცხლებელი ტენი უდაბნოებისათვის. მეორე ნაწილია წყალშემაგროვებელი ყუთის წყალსაცავი, სადაც გროვდება როგორც შეგროვილი, ისე ხელოვნურად მიწოდებული სარწყავი წყალი და მიეწოდება შემდგომ მცენარეს. მესამე, ყუთის წყალსაცავის წყალგამტარი მუქი ფერის თავსახური. მეოთხე, ენერგების სარგავი თარგი. სწორედ ამ თარგის მეშვეობით ინიშნავენ მანძილებს ნერგებს შორის, ხოლო თვით ნერგებს რგავენ აღმოსავლეთიდან დასავლეთისაკენ. მეხუთე ნაწილია სარქველები, წყალსაცავში წყლის გასატარებლად. მეექვსე, საწობი წყალსაცავიდან წყლის აორთქლების შესაჩერებლად. მეშვიდე, ყუთის ფიქსატორები, რათა ქვიშიანი თუ სხვა სახის ქარების დროს ყუთი ადგილზე იყოს ფიქსირებული და არ გადაადგილდეს, არ მოხდეს მცენარის დაზიანება, შემდგომ კი მისი დაყოფა. მერვე ნაწილი, ესაა ყუთის ფსკერზე დამაგრებული თოკი.
იგი ეხება ნიადაგს და მისი დანიშნულება მცენარის აქტიური ფენის. იმ ფენის გატენიანება, რომელშიც მოთავსებულია ფესვთა სისტემის ძირითადი მასა, ანუ მცენარის აქტიური ფენის წვეთოვანი მორცღვა. თითოეული ეს ნაწილი საკმაოდ კარგად ჩანს ეკრანზე გამოყვანილ სურათზე. როდესაც საუბარია გროასისის ყუთზე, განსაკუთრებით უნდა აღინიშნოს ის ფაქტი, რომ შესაბამისად განსახორციელებელი ამოცანისა, ასევე მოქმედების არეალისა, გროასისის ყუთი, გარდა პლასტიკური მასისა, მზადდება მაკულატურისგანაც. მეორედი უმეტესად ქაღალდის, მუყაოს და ასე შემდგომ ანარჩენებისაგან. ამ მასალის გამო მას ახასიათებს დროთა განმავლობაში თვით დაშლისა და შესაბამისად ნიადაგის განოყიერების უნარიც. იმისათვის, რომ ნერგების ნაზარდი არ დაზიანდეს გარეული თუ შინაური ცხოველების მიერ, გროასისის ყუთს უკეთებენ დამცავ პლასტიკურ ან მუყაოს პერფორირებულ მილებს. ამ მილებსაც ახასიათებთ თვით დაშლისა და ნიადაგის განოყიერების უნარი. ეხლა კი ვისაუბროთ იმ ნაბიჯებზე, რომელიც უნდა გადადგას მეურნეო ყუთის მონტაჟისათვის. პირველი, ბუნებრივია, ეს არის აგეგმვა, ანუ იმ წერტილების განსაზღვრა, სადაც უნდა იქნეს დამონტაჟებული ყუთი. მეორე ღონისძიება სარგავი ორმოების ადგილების მონიშვნა. მესამე, სარგავი და სამონტაჟო ორმოების ამოთხრა. მეოთხე, ამოჭრილ ორმოებში სასუქების სტიმულატორების და საჭირო ეფექტური მიკროორგანიზმების შეტანა. მეხუთე, თარგის მეშვეობით ნერგების დასარგავი ადგილების მონიშნა და ნერგების დარგვა აღმოსავლეთიდან დასავლეთის მიმართულებით. მეექვსე, ნერგების გასხლა. მეშვიდე ღონისძიება აქტიური ფენის პირველი გატენიანება. მერვე ღონისძიება ნიადაგის გასატენიანებელი თოკის გასწორება და ყუთის ჩამონტაჟება ორმოში. მეცხრე, აქტიური ფენის გატენიანება და ყუთის წყალსაცავის შევსება. მეათე, მუქი ფერის წყალგამტარი თავსახურის დახურვა ყუთის წყალსაცავზე. მეთერთმეტე, ცვარ შემაგროვებელი სახურავის დაფარება ყუთზე. მეთორმეტე, წყლის სარქველების ჩადგმა. მეცამეტე, მიწით, ქვიშით, ფიქსატორებით და სხვა საშუალებებით ყუთის ფიქსირება. მეთოთხმეტე, ყუთის წყლით გავსება, სარქველის დახურვა ყუთის წყალსაცავიდან წყლის აორთქლების აღსაკვეთად. წყლისა და ნიადაგის განოყიერების უნარი. ეხლა კი ვნახოთ, თუ როგორ განვითარდნენ მცენარეები გროასისის ყუთის გამოყენების შედეგად საჰარის უდაბნოში. კადრებიდან აშკარად ჩანს, რომ მიუხედავად უდაბნოს მკაცრი კლიმატისა და ქვიშიანი ქარიშხლებისა, მცენარეთა უმრავლესობა კარგად არის გახარებული და ასევე კარგად ვითარდებიან. ეს კადრები კი დუბაიშია გადაღებული. ძნელად თუ დაიჯერებს ვინმე, რომ ამ ადგილზე, სადაც დღეს მსოფლიოში ერთ-ერთი ულამაზესი და უნიკალური ბაღები და სკვერებია გაშენებული. 2 ათეული წლის უკან მწვანე მცენარე საერთოდ ვერ ვითარდებოდა. თვით გვალვაგამძლე საქსაულიც კი არ იზრდებოდა და ამ ტერიტორიაზე მხოლოდ საჰარის ცხუნვარებზე და ქვიშიანი ქარიშხლები მძვინვარებდნენ. ყოფილ უდაბნოში და ამჟამად ოაზისში მცენარეთა დარგვა, დაზრდა-განვითარება
განვითარება ძირითადად სწორედ გროასისის ყუთების გამოყენებით გახდა შესაძლებელი. ამ პროექტის განხორციელების გამო მისმა ავტორმა, დოქტორმა პიტერ ჰოფმა არაბი შეიხების აღიარება და დიდი პატივისცემად დაიმსახურა, რასაც შემდგომში უკვე მსოფლიოში ამ ყუთის და მისი ავტორის აღიარებაც მოჰყვა. დღეს გროაზისის ყუთებს ნახავთ საკმაოდ მრავალ ადგილზე. ეს უკვე ჩინეთის დასავლეთი მხარეა. ტაკლა მაგამის უდაბნო, რომელიც თავისი მკაცრი პირობებით მსოფლიოშია ცნობილი და მოგზაურობისათვის ხშირად ლეტალური შედეგების გამო სიკვდილის ზღვის სახელითაცაა ცნობილი. უდაბნო კიდარიან ნავთობით, მაგრამ მის ეფექტურობას ამცირებდა გზების ხშირი დაზიანება ქვიშიანი ქარებისაგან. მას შემდგომ, რაც 522 კილომეტრის სიგრძის მაგისტრალის გვერდებზე გააშენა 70 მეტრის სიგანის კავსაბარი, ეს პრობლემა პრაქტიკულად მოიხსნა. ყველაზე თუ ადგილებზე კი, სადაც არ იყო წყალი, უმეტეს შემთხვევაში გამოყენებული იქნა სწორედ გროასისის ყუთები. გროასისის ყუთები ასევე ინტენსიურად გამოიყენება მრავალწლიანი კულტურების, მათ შორის ვენახის წარმოებაში. ახლა ჩვენ ვხედავთ ვენახს, რომელიც გაშენებულია სწორედ გროასისის გამოყენებით. ეს კი ფეშტა სისტემაა, რომლის განვითარებასაც ხელი შეუწყო სწორედ გროასისის ყუთმა. როგორც ხედავთ, ფეშტა სისტემა ყველა მიმართულებით საკმაოდ კარგად არის განვითარებული. Un disparo al mismo tiempo para comprobar que la metodología y el instrumento que estamos utilizando funcionan, pues poderlo aplicar después al resto de las plantas. რეკულტივაციის პროექტებში გროაზისის ყუთების გამოყენებამ აქტიურად 90%-იანი გახარების მაჩვენებელს გადააჭარბა და ევროკავშირის ქვეყნების ექსპერტთა საკმაოდ კარგი შეფასებებიც დაიმსახურა. მაგალითად, ეს კადრები ესპანეთშია გადაღებული. კადრებში აშკარად ჩანს მძიმე სატრანსპორტო და სხვა სამუშაო ტექნიკის ფონზე ქვებსა და ლოდებს შორის გახარებული შავი ფიჭვის ნარგავობები, ასევე მრავალწლიანი მბალახეული უმეტესად ფესვნაყრიანი კულტურები, რომლებიც ფეშტა სისტემის მოძლიერების შემდგომ უკვე დამოუკიდებლად აგრძელებენ ზრდა განვითარებას და გამრავლებასაც. შედეგად ქმნიან ჯერ ნიადაგის საფარს, ხოლო შემდეგ ნიადაგსაც. ეს ტექნოლოგია ასევე ინტენსიურად გამოიყენება მთიან და მაღალმთიან რეგიონებში ეროზირებულ, დეგრადირებული სასოფლო-სამეურნეო წარმოებიდან ამოვარდნილი მიწების წარმოებაში დასაბრუნებლად. დაინტერესებული პირები ამ ყუთებს ასევე ნახავენ ევროპის შუაგულში, ალპებში, ადგილობრივი მოსახლეობის, ასევე ტურისტების, muy abrupto y muy árido, donde todavía perdura. The Green Desert is carrying out in Europe with more than 50,000 water boxes spread over 60 hectares. Groasis is revegetating the north of the Iberian Peninsula, gradually extending this cultivation technology to the whole country. This is only part და სხვა უნებრივი გადატრიჟმებისაგან საიმედო და მდგარადი თავდაცვის მიზნით. ეს ყუთები უკვე საკმაოდ დიდი ხანია, რაც ეფექტურად გამოიყენებიან მთიან რეგიონებში, კონკრეტულად ქარსაფარების, სამუშაოების და ასე შემდგომ has kept the plants intact even under the snow. Todos estos países estoy buscando gente que quieran tener el mismo sueño, y el sueño es vamos a reforestar el mundo. Vamos a reforestar el mundo donde en los últimos 2000 años hemos destruido 2.000 millones de hectáreas de bosques. Y el hecho que en pasado esta área estaba plantado
con esta área estaba con árboles.